ისე ბონდო შეერას ფიქრობ, ვინ შეიძლება დავიხმაროთ აი ჭიათურის ასაყვავებლად? ბესიკა გინა? ბესიკა? ბესიკა? ო ბონდო, ო! ბესიკა! მოდი ვიჯო. მაგარი ნაკეთებია, მაგარი ნაკეთებია. ბონდო რო. ბესიკა რო ხაში გაზიოლო. ბონდო, ეს არის მაგარი ნაკები მშენებელი. ეს ბესიკა, ეს ჩემი ბესიკა, ეს არის ბესიკა. ბესიკა! ო ბონდო. რადაც ვიდეო, რა მეძე შიგნით გენამაში? რას ვიცემდი? რა მეძე ხმით? რას ვიცემდი, კაპიცი, რას ვიცემდი? რა მეძე ვიცი, რას ვიცი, ა? რა მეცო? რას მისწენდა? რა კაპიცი, ყველა შეძო, ა? ა? და არ ვიცი ბიჭო, ქალმა მაჩუ არ ვიცი. არა, მეიდან არის. ბატონო ბესიკი. ო, ისმენეთ. ჩვენ გვინდა ესე იგი, რომ ავაშენოთ ჭიათურის პანორამა. ფიო, გასაგებია, ჭიათურის პანორამა გინებთ. ჭიათურის პანორამა ბელეტაჟზე გინა თუ რა ვარცა ჩეულერია? რა ვარც არის ჩეულერი? ჩეულერი ვარ. 4 დღე უნდა. 4? ჭირდება 4 დღე უნდა. ბესიკა, გინა 4 დღე. პრინციპში ხან მარტო მუშაობ გეგინა. მე რავა. ვარძიას 4 დღე მომუნდა. მე ინდომა ბიჭო, ვარძია 4 დღე. იმდენი საჩალიჩა და საუბედურალი იყო რაღაცა. მე ინდომა ვარძია. რამდენი ძის საბონდოში? რამდენს მომცენდი? რამდენი? რამდენს მომცენდი? რამდენს რამდენი? რამდენი? ა? რამდენი იქნება? რამდენსა? რამდენს? გითხრა? ა? აი, მარა. ტატუაზე ვარ ბიჭო 4 წუთი უმცროსი. ტატუაზე ხა 4 წუთი უმცროსი. თუ არის 364-იანი ხა ბიჭო? აბა რა ვარ ბიჭო, პატარა კი აღარ ვარ. ეს ბატონო ბესიკი. ო, ფულზე როგორ? აბა, ელოშვილო. მე უნდა გევიდე თქვენ ლაპარაკი, მაგრამ არ შემიძლია, მე არ შემიძლია. ფულზე არ არის, ბუ დავილაპარაკოთ ხა მე კადურეკა მიჭერს, ხავან მაგის ხარ. ყოველ დავილაპარაკოთ შევთავხები და მე შენ არ მოგატყვი. ხო, უბრალოდ იცი რა არის, მე ვარ ბონდოს ახლობელი. ძი ბონდოს ახლობელი არ გინდა რა, ძიო, შემოძიშვილო, არა ძმა, არა. ძიო, არა ბიჭო, გაჩუნდი, რას ლაპარაკ? არა ბიჭო, ჩუ. დაი ბონდო ჩე ბიჭო. პროსტო რომ რაღაცა იყოს, რომ ბიჭო დაпадა დასლი, საკუსკოულობა თუ ეგეს თუ არ არის პრობლემა, კებიც ბონდო. ბონდო. ბონდო კი არა, ბესიკა. ხო, არ არწმენ. არა ძმა, არა ვარიანტი არა, არ არის. მართლა არ არის. შენი ბარობით არა ბონდო არა. არ გართოს. არა ურავი. ბესიკა, ბესიკა ჩემი ძმა. შენგენას ვიცი. ბესიკა. ბონდო, უნაწევი გასახსნელი ვარ, უნაწევი. სარგები, საგალები ხარ. мама მყავ ჩამოსაყვანი, мама რომ ჩამოვიყვან. мама ურადგინე მე. ბოშის ნათლობა არის, რომ ჩამოვიყვან. ხვდლები არ ყოლია, მაგრამ დეინათლენ ბოშები ჩვენთან, რა ვიცი. წევედი, ბიჭო, თქვენი შემოძმუშლო, კანათი ხავე, შენგენას.